სკოლის ბუფეტებში ჩიფსის, გაზიანი, სასმლის, კანფეტების და სხვა არაჯანსაღი პროდუქციის გაყიდვა აიკრძალა. შესაბამისი დოკუმენტი განათლების სამინისტრომ გამოსცა, რომლის მიხედვითაც ასევე აიკრძალა დაკონსერვებული პროდუქტები: კრემიანი საკონდიტრო ნაწარმი, ყავა, თერმულად დამუშავებული კვერცხი, სოკონების მიერი ფორმით და სხვა. მსგავსი გადაწყვეტილება განათლების სამინისტრომ 2017 წელსაც მიიღო, მას სარეკომენდაციო ხასიათი ჰქონდა. არაჯანსაღი საკვები კი სკოლის ბუფეტებიდან მაინც არ გაქრა. რა მოლოდინი არსებობს ახლა, მარიამ ჩიქოვანმა მოისმინა შეფასებები, ეს გვერდდება პირდაპირ ეთერში. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ დოკუმენტი შეიმუშავა მშობელთა ჩართულობით, რომლებიც ბოთვების განმავლობაში აპროტესტებდნენ სკოლების ბუფეტებში არსებულ მდგომარეობას და მოითხოვდნენ ჯანსაღი საკვების შემოტანას. საგანმანათლებლო დაწესებულებებში მათ ამ მოთხოვნით პეტიციაც შექმნეს და 10,000-ობით ხელმოწერა შეაგროვეს. შესაბამისად, ახლა მშობელთა მოლოდინი პოზიტიურია. ისინი განმარტავენ, რომ 2017 წელს მიღებულ დოკუმენტს მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათი ჰქონდა სკოლებისთვის, ახლა კი უკვე გამოცემულია ბრძანება, რომელიც სკოლებს კონკრეტულ აკრძალვებს უწესებს. კერძოდ, სკოლებში აკრძალულია ესეთი პროდუქტის გაყიდვა, როგორიც არის მაგალითად ჩოკოლადი, ჩიფსები, ჟელიბონი და სხვა არაჯანსაღი საკვები პროდუქტი. ეს გულისხმობს ასევე მაიონეზით დამზადებულ საკვებ პროდუქტს, ცხიმით დამზადებულ საკვებ პროდუქტს და სხვადასხვა ტიპის საკონდიტრო ნაწარმს, მათ შორის კრემიან საკონდიტრო ნაწარმს. გარდა ამისა, ცვლილება შედის უშუალოდ მონიტორინგის წესშიც, თუ აქამდე სკოლების მონიტორინგი, კერძოდ კი საკვები ობიექტების მონიტორინგი, რომელიც ევალებოდა სურსათის ეროვნულ სააგენტოს, რომელიც მხოლოდ საკვები პროდუქტის ბადას ამოწმებდა და მხოლოდ შესაბამისი მიმართვის შემთხვევაში შედიოდა სკოლაში, ახლა უკვე სკოლებს ევალება, რომ შექმნას სპეციალური მონიტორინგის საბჭო, რომელიც დაკომპლექტებული იქნება, მონიტორინგის ჯგუფი, რომელიც დაკომპლექტებული იქნება როგორც მშობლებით, ასევე სპეციალისტებით, სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებით და საშუალო და უფროსი კლასის მოსწავლეებით. კი, ეს ბრძანება უკვე ხელმოწერილია მინისტრის მიერ და შესაბამისად აკრძალვები, რომელიც ამ ბრძანებით არის გაწერილი, სკოლებმა უკვე ორშაბათიდან უნდა გაითვალისწინონ. თუ აქამდე რეკომენდებული იყო ჯანსაღი პროდუქტების გაყიდვა ბუფეტებში, დღეისთვის უკვე სავალდებულო გახდება, რომ ჯანმრთელობისთვის საზიანო პროდუქტები აღარ გაიყიდოს. ასეთი პროდუქტებში, აქ ამ დაადგენილებაში არის კონკრეტული ჩამონათვალი პროდუქტები, როგორც არის გაზიანი სასმელები, ტკბილი სასმელები, შაქრის და მარილის მაღალი შემცველობის პროდუქტები, შოკოლადები, ისეთი პროდუქტები, რომლებიც შემადგენლობაში არის კონსერვატები, საღებავები და სხვა საზიანო, ბავშვებისთვის ჯანმრთელობისთვის საზიანო ნივთიერებები. ამიტომ ჩვენ მივესალმებით ამ ინიციატივას, ამ დადგენილებას. ეს არის პირველი ნაბიჯი, მცირე ნაბიჯი, პოზიტიური ნაბიჯი, თუმცა ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის და რჩება საყოველთაო კლება ბავშვებისთვის. პროდუქტების ჩამონათვალისია იწყება, არ ვიცი, ჟელიბონებიდან და არაჯანსაღი პროდუქტებიდან, იქვე დამზადებული გამომცხვარი პროდუქტები, ზეთში, მოხარ შული და გაშემწვარი თუ რაღაც ისეთი პროდუქტები, რომელიც არათუ სკოლაში ვფიქრობ ჩვენს ნაკლებად უნდა შევიძინო ჩვენი შვილებისთვის. ახლა არავინ არ იტყვის იმას, რომ არ ვყიდულობ, რა თქმა უნდა ჩვენც ვყიდულობთ, მაგრამ ეს არის რაღაცა იშვიათი და პირველ რიგში ის, რომ ეს დილი თუ უზმოზე ბავშვმა არ უნდა მიიღოს. ეს არის დილის ამბავი, ანუ პირველი კვება ბავშვის სიჩქარეს ჩქარა რომ მოდის სკოლაში და პირველი რაც ხდება იმას შეიძლება ეს არ უნდა იყოს ის, რაც აქამდე იყიდებოდა ბუფეტებში და ახლა უკვე ეს პროცესი რა დაიწყება, ვფიქრობ ჩვენი მშობლების ადმინისტრაციის, მოსწავლეების, მაღალი კლასის მოსწავლეების ერთობლიობით უნდა გაეწიოს ამას მონიტორინგი, იმიტომ რომ არავინ მინდა იფიქროს, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა და მორჩა ამით დასრულდა და ვიღაცა ამას გაუწევს მონიტორინგს. მშობელთა ასოციაციის წევრები განმარტავენ, რომ განათლების სამინისტროს მიერ მიღებული აკრძალვები, რომელიც გულისხმობს არაჯანსაღი საკვები პროდუქტის აკრძალვას საგანმანათლებლო დაწესებულებაში, მათთვის არის მხოლოდ პირველი ეტაპი და მათი მთავარი მოთხოვნა არის საყოველთაო კვების პროგრამის ჩამოყალიბება ქვეყანაში, რომელსაც უკვე ასევე თვეები არ არის ითხოვენ. მე შეგახსენებთ იმას, რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით ერთადერთ ანჯიხის მუნიციპალიტეტში მოქმედებს უფასო კვების პროგრამა, ეგრეთ წოდებული ლანჩბოქსი ქსების მოდელი. მშობლები მოითხოვენ, რომ სხვადასხვა ტიპის მოდელებს შორის განათლების სამინისტრომ შეაჩეროს რომელიმეზე არჩევანი და დაინერგოს ქვეყნის მასშტაბით საყოველთაო კვების პროგრამა.